Mohtar Paktan da Kashire Vitaxulia Sisli Samarli Sakme da Kamudzieba Sadan Webs Samhedro Policia Kamudzieb Detalebi Sazukatobi Sisnobili Kamudzieb Sazulebi Shemde Kahdeb Taudatui Samin Sota Paras Kardasulis Tavizalis Hajebs Asevetai Hmareva Takupulis Sajas Moklis tu tavi moiklu amdrom de daud geneli aragahta 19 წლის ჯარისკაცის გარდაცვალების მიზეზი. Gori სამხედრო ნაწილში მომსახურე კობა მახარაშვილს ტყვია პირში აქვს მოხვედრილი და კეფა აქვს განგრეული. Მეზობლები თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ. თავად ოჯახი კი კომენტარს საერთოდ არ აკეთებს. მეტიც გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა ჟურნალისტებს მათი სახლის მიმდებარე ტერიტორიის დატოვება მოსთხოვეს. Სამხედრო ცხედარი გურჯაანის რაიონში გუშინ საღამოს გადაასვენეს. Ფაქტის შესახებ ცნობილია მხოლოდ ის, რომ გარდაცვალებამდე ჯარისკაცმა მშობლებს სხვა სამხედრო ნაწილში გადაყვანა სთხოვა. Ჭირდება დავწმუნდეთ, რომ საქართველოში სამართლიანი არჩევნები ჩატარდება. Ეს განცხადება ევროპარლამენტის წევრმა კრისტიან ვიგენინმა გააკეთა. Სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრი დღეს ბიძინა ივანიშვილს შეხვდა. Საუბრის თემა საქართველოზე სტრასბურგში ჩატარებული დებატები, მოახლოებული არჩევნები და ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური ვითარება იყო. Ჟურნალისტებთან კომენტარის დროს ვიგენინმა ხაზი გაუსვა, რომ წინა საარჩევნო გარემო ყველა ძალისთვის თანაბარი და სამართლიანი უნდა იყოს. Pronde se hotărăi, Gonzalez s-a interesat, se hotărăi dacă au tot gândit că vizele va impune micis, nu mă lipsesc bolo. Trebuie și mingi n-ar reușit să cartoloși, tu ramuft europarlament și realurat, hutiulis, procesat, ca niște legute să cartoloși să ghidhi, chide virtuel mingi de visar ghebuta, tu gândit mă adlubat să cadă uhado. În principiul poziției este twister, s-a tot aramar domas, uelas, nu mă lipsesc ahir hemenda, harjamen dros. Ilozișis, sacmalisat, aralis interesi, zalianșirat, sacmalis informația sfera regulamentă și s-a tusat, estaris, cadam scoeti, impoziții s-a somelisat, Europa unui parlamentar vii damă hatare. Საქართველოში არსებობს ძლიერი ოპოზიციური გაერთიანება, რომლის პოლიტიკური კურსი მკაფიოდ გამოკვეთილია. Ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ, რომ არჩევნები ჩატარდება თავისუფალ და სამართლიან გარემოში. მნიშვნელობა არ აქვს, ვინ გაიმარჯვებს. Მთავარია გაიმარჯვოს სამართლიანად. Სწორედ ამიტომ ევროპის პარლამენტი ყურადღებით დააკვირდება მოვლენების განვითარებას საქართველოში. Მე აქ არ ვარ რომელიმე პოლიტიკური პარტიის მხარდასაჭერად. Ჩემი აკოფნის მიზეზი თავისუფალი და დემოკრატიული პროცესების მხარდაჭერაა. ვინაიდან ეს ევროპული ღირებულებების გატარების ერთადერთი გარანტია და რამაც საქართველოს ევროპული მომავალი უნდა განაპირობოს. Ჩვენ ვაკურდებით მოვლენებს და გვინდა ვიხილოთ, როგორ მიუახლოვდება საქართველო ევროკავშირს. Ეს ჩემი ერთ-ერთი მთავარი მესიჯია. Მაგრამ ამ შედეგის მისაღწევად ყველაზე მნიშვნელოვანია ძლიერი დემოკრატია, ასევე თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. Cine s-ar ceva garemoză să se obrot Cristian Vigenini dhe șaua natela șulmăț miigo. Eurocavșurs surs upro ahlosik o sakar tolo stand-a imedi ekstrom arčevnebi. Eurocavșuris molodine bise da gire bulebe bise saba mi se čatardeba. Kanec hada Europarlament iz ceurma. Vigenin ma imedi gamot korom. Cine s-ar ceva periodi magali konkurencia konfliktši argada izrdeba.
გამოიკვეთა რომ გარკვეულ პოლიტიკურ პარტიებს კამპანიის წარმოებისას სირთულეები შეექმნათ. ჩვენ განვიხილავთ იმ შესაძლებლობებს, სადაც ევროკავშირი შეუძლია დადებითი როლი ითამაშოს ამ პროცესში და ითანამშრომლოს საქართველოსთან, რათა უზრუნველყოთ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები და რათა მთავარი არჩევნების შედეგები იყოს შესაბამისობაში ხალხის არჩევანთან. იყო საუბარი, რა თქმა უნდა, მედიაზე, იყო საუბარი დაფინანსებაზე, იყო საუბარი ხელისუფლების მიერ შესაძლო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე, იყო საუბარი კონკრეტული ჯგუფების მიერ უზარმაზარი ფულის გამოყენებაზე, რათა არ შეიცვალოს ამ ურჩევლის ნება ფინანსური ხასიათების, ფინანსური ინექციების ჩარევის საშუალებით. ქართული ოცნების ლიდერები ნათია მოგელაძის გადაყენებას მოითხოვენ. კოალიციის წევრები დღეს სახელმწიფო აუდიტის, ანუ ძველი კონტროლის პალატის შენობაში მივიდნენ და ლევან ბეჟაშვილს დახურულ კარს მიღმა შეხვდნენ. შეხვედრა, რომელიც 3 საათს გაგრძელდა, თავად ბეჟაშვილის ინიციატივით გაიმართა. სახელმწიფო აუდიტის თავმჯდომარემ ქართული ოცნების წევრებს შესთავაზა პოლიტიკური პროცესებისთვის პრობლემატურ საკითხებზე მაკონტროლებელ უწყებასთან ითანამშრომლონ. თუმცა კოალიციის წარმომადგენლებმა დიალოგის იდეა მხოლოდ ერთი პირობით დაუშვეს, თუ მოგელაძე გადადგება. Ჩვენ დავაფიქსირეთ პირველ რიგში ჩვენი აზრი, რომ ქალბატონი მოგელაძის ქმედებებიდან გამომდინარე, მისი სამსახურისადმი, მისი პერსონალიდან და ბატონი გიორგი ამირანაშვილის პერსონალიდან გამომდინარე, ნდობა არის ნულის ტოლი და მოუწოდეთ ლევან ბეჟაშვილს, რომ იფიქროს საკადრო ცვლილებებზე, რათა ეს დიალოგი შედგეს. მეორე, ჩვენ მას ვთხოვეთ, რომ გვაჩვენოს თავისი საქმიანობა უფრო ტრანსპარენტულად, გახადოს ეს გამჭვირვალე და გვაჩვენოს დოკუმენტების საფუძველზე ჯარიმდებიან თუ არა ნაციონალები. ჩვენ მას კიდევ ერთხელ უთხარით, რომ დეკემბერში შემუშავებული კანონი პირდაპირ ბიძინა ივანიშვილზე მორგებული და მის წინააღმდეგ მიმართული კანონია და თუ ეს ასე არ არის, ამას სჭირდება დამტკიცება და ეს მან უნდა დაგვიმტკიცოს. ქართული ოცნების ლიდერები შიდა ქართულში შეხვედრებს განაგრძობენ. სოზარ სუბარი და ზვია ძვიადავრი ამჯერად გორის რაიონის რამდენიმე სოფელში ჩავიდნენ და ადგილობრივების პრობლემები მოისმინეს. კოალიციის წევრებმა მოსახლეობას საკუთარი სამოქმედო პრიორიტეტები გააცნეს. უზურავ ზვიადავრმა და სოზარ სუბარმა ადგილობრივებს 15 ივნის დაგეგმილ აქციაზე მისვლისკენაც მოუწოდეს. ვინ იქნება პრეზიდენტი? ამას მნიშვნელობა არ აქვს. თქვენ მაინმა შთამომავლობამ კეთილ საქართველოში და გამრავლებულ და გახარებულ საქართველოში უნდა იცხოვრო. ჩვენ ვაკრავთ ჩვენ საინფორმაციო პლაკატებს, ასევე პატარა ბუკლეტებს ურიგებთ მოსახლეობას და ყველას ერთად ვეპატიჟებით 15 ივლისს საღამოს 8 საათზე ქალაქ გორში. ხალხი გვესალმება, გვეხუტება სულში და გულში, იმიტომ რომ ხედავენ თუ საით არის სიმართლე. ჟურნალისტური ეთიკის ქარტია კარალეთის ინციდენტზე სასწრაფო გამოძიებას ითხოვს. ქარტია ჟურნალისტების დევნას საგანგაშოს უწოდებს და მედიას ეწოლის ფაქტების აღკვეთას მოითხოვს. ნაწყვეტი დღეს გავრცელებული განცხადებიდან. მომხდარი ფაქტი კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ ჟურნალისტებს უმძიმეს პირობებში უწევთ მუშაობა. სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის წარმომადგენლები ხელისუფლების რეაგირებას მუდმივად ითხოვენ, თუმცა ხელისუფლება ქმედით ნაბიჯებს ისევ არდგამს. ჟურნალისტების მიმართ მომხდარი თითოეული ფაქტის გამოუძიებლობა, ეს არის დაუშჯელობის სინდრომის წახალისება და ძალადობის ფაქტების გახშირების მთავარი მიზეზი, ნათქვამია ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ ერთ-ერთი დაზარალებული საბა ციციკაშვილი, რომელიც გუშინ კარალეთში დაშავდა, სწორედ ქარტიის წევრია. კარალეთის ინციდენტს გმობს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. სპეციალურ განცხადებაში წერია, რომ ძალადობრივ აქტებში საჯარო მოხელების მონაწილეობით ასოციაცია შეშფოთებულია. დასახელებულია ხელისუფლების კონკრეტული წარმომადგენლის გვარიც ნაწყვეტი განცხადებიდან. მოქალაქეებისთვის ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის მიყენებაში ქურთის თემის გამგეობის თანამშრომლის ლევან მაისურაძის მონაწილეობა სავარაუდოდ ხულიგნობის ნიშნებს შეიცავს. ზოგიერთ შემთხვევაში შესაძლოა სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებიც გამოიკვეთოს. ახალგაზრდა იურისტები შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდებენ სასწრაფო რეაგირება მოახდინოს კარალეთის დასახლებაში მომხდარ ინციდენტზე და მშვიდობიან აქციაზე საზოგადოებრივი წესრიგი დაიცვას. გუშინდელი ფაქტის გამოძიებას მოითხოვს ასევე კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის. კოალიციის წევრები ძალადობრივ ფაქტში მონაწილე საჯარო მოხელეების დასჯას ითხოვენ. მოგვეცით მუშაობის საშუალება, მოხსენით ყადაღა, დააბრუნეთ მაესტრო ყველა ოჯახში. მაესტროს თანამშრომლებმა დღეს პარლამენტთან აქცია გამართეს. ჟურნალისტებმა სასამართლოს იმ გადაწყვეტილების გაუქმება მოითხოვეს, რომელთაც ტელევიზიის მიერ ქვეყანაში შემოტანილ ასეულობით თებს სამართალდამცავებმა ყადაღა დაადეს. ტელეკომპანიის თანამშრომლებისთვის არადამაჯერებელი და საფუძველს მოკლებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ოპერატიული მასალა, რომლის მიხედვით ანტენები თითქოს არა მაესტროს, არამედ გლობალ კონტაქტ კონსალტინგს ეკუთვნის. საკანონმდებლო ორგანოსთან შეკრება
მშობლებმა საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის სპეციალური განცხადებაც გაავრცელეს, სადაც თეფშების დაყადაღებას მიუკერძოებელი ინფორმაციის ჩახშობა დაფასებენ. მაესტრო ჟურნალისტებს დღეს ხვა მედია საშუალებები, მათ შორის მეცხრე არხი ასევე რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია შეუერთდა. Ჩვენ მოვითხოვთ როგორც ჟურნალისტები, ქონდეს უფლება რომ ვიმუშაოთ და ქონდეს ამის შესაძლებლობა, ქონდეს უფლება მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია, რომელსაც ვამუშაოთ მთელი დღის განმავლობაში. Ჩვენ გვინდა კიდევ ერთხელ დაგვიმტკიცოს თუნდაც ხელისუფლებამ, თუნდაც სათანადო უწყების წარმომადგენლებმა, რომ ეს ესე არ არის, მოდით გადმოდგა შემხვედრი ნაბიჯი, არ შეუშალოს ხელი თუნდაც ამ სატელიტური თეფშების დარიგებას, რომელიც სუფთა პიარ აქცია და რომელიც შედის ჩვენს ინტერესში და არა მხოლოდ ჩვენს ინტერესში, არა მაყურებლის ინტერესში. ხარში უნდა დაუდგეს საზოგადოებამ მსგავსი აქციებით, რომ ხმა მივაწვდინოთ, ხმა მიაწვდინოს საზოგადოებამ, საერთაშორისო ორგანიზაციებს, დიპლომატიურ კორპუსს, დასავლეთს, რომ მათ ამ თვალსაზრისით მოახდინონ ხელისუფლებაზე ზეწოლა, რომ აღარ განმეორდეს მსგავსი პრობლემები ან არსებული პრობლემები გადაიჭრას. Maestros protest spotshit sheuertnen adgelobrioma dges Niko Nikoladzis zegltan aktsia gamartes da televizia Solidaroba gamoutsxodes khelisuflebis brzolis metodebe romalis Global TV-t daiqo da Maestros Kutmili satelituri tepshebis daqadagebit dasrulda asati shefaseba mistes aktsiis monetzelebma tepshebis dapatimrebas. Protestobis tavari arsi are Maestros mimart daqebulis kampania, ritats moxta sateliturie antenebis daqadageba da amis shesabamisat bunebrevi ar mietsurdeba Maestros gadatsamebs da tavisufali medis gadatsamebi tsiritadat regionebs bunebrevia da chven tanadgomas utskhadebt hotelebis sakhelit. A mouzodet sakashvis shetsqvitos es cenzura. Ai ეს გაუგონარი ზეწოლა თავისუფალი მედიის წინააღმდეგ და სოლიდარობას უცხადებ ტელეკომპანია Maestros, Global TV-ს და მეცხრე არხს და ვაფიქსირებთ, რომ ჩვენ მათ გვერდით ვართ, ჩვენ უბრალოდ გვაინტერესებს ალტერნატიული ინფორმაცია მივიღოთ. Ქართული მედიის მდგომარეობა შემაშფოთებელია. ამ დასკვნამდე მივიდა მსოფლიოში ცნობილი კანადელი ჟურნალისტი ერთკვირიანი მონიტორინგის შემდეგ. ძალადობისა და ზეწოლის ფაქტები, კარალეთში მომხდარი გუშინდელი ინციდენტი, კოლეგებს შორის დაპირისპირება, ეს ყველაფერი შტეფან ბანდერას ანგარიში მოხდა, რომელიც ჟურნალისტმა დღეს გამოაქვეყნა. გაურკვეველი მედია ჯგუფების მხრიდან კოლეგებზე თავდასხმებს ბანდერამ ჟურნალისტიკის ახალი მიმართულება უწოდა. კარალეთის ინციდენტი კი მედიაზე ძალადობისა და ზეწოლის ფაქტად შეაფასა. კანადელმა სტუმარმა დღეს კითხვაც დასვა, რატომ არ გრძელდება ეგრეთ წოდებული მასთქერი არჩევნების შემდეგ და რატომ არის ის საქართველოში მხოლოდ საარჩევნო პროცესის ნაწილი. სტეფან ბანდერას თქმით, ამ კითხვებზე ხელისუფლებისგან პასუხი ამ დრომდე ვერ მიიღო. ბანდერა თბილისში ორგანიზაცია ღია დემოკრატიის კომიტეტის მოწვევით ჩამოვიდა. ის წინა საარჩევნოდ მედიის საქმიანობას აკვირდება. The things with the Georgian situation in terms of the media. Ამ სიტუაციაში ყველაზე შემაშფოთებელი არის ის, რომ არ არსებობს ჟურნალისტებს შორის სოლიდარობა. ყველა ჟურნალისტმა ერთად უნდა დაგმოს კოლეგების წინააღმდეგ მიმართული ძალადობა. ქვეყანაში, სადაც არსებობს ჟურნალისტ ანა პოლიტკოვსკაიას ქუჩა, ჟურნალისტების წინააღმდეგ მიმართული ბრძოლა დაუშვებლად მიმაჩნია. მეორე საკითხია ჟურნალისტებს შორის დაპირისპირება. ახლა მგონია, რომ ეს ბევრად უფრო აღმაშფოთებელია, ვიდრე ძალადობა მათზე. რაც შეეხება მასთქერის თაობაზე გამართულ დებატებს, კანადაში ამას სავალდებულო გავრცელება ეწოდება და იქ მას პოლიტიკური დატვირთვა არ აქვს, თუმცა საქართველოში ის საარჩევნო კანონის ნაწილი გახდა, რადგან წინასაარჩევნო დებატებს და მის გაშუქებას არჩევნებისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. Satelituri antenebis natils aqadageben, natils ke gasaqidi dakhlebidan akroben. Dges Lilos bazrobidan satelituri tepshebi gaitanes. Tvitmkhilvelebi qvebian, rom samokhaloko formashi chatsmulma utsnobma pirebma gamqidvelebs antenebi anazghaurebis gareshe chamoartves. უკაცრავად სამხედროების დახმარებით სატურთო მანქანაზე დატურთეს და ბაზრობის ტერიტორია დატოვეს. შემთხვევის ადგილზე მისულ მეცხრე არხს ლილოს ბაზრობაზე ანტენებით მოვაჭრე მაღაზიების უმეტესობა დაკეტილი დახვდა. კი პირები იქიდან გაზიდეს, ამ ეცაიდან გაიტანეს. მე კარგი ღიას მამ, თეფშები არა. რატო არ არის აი? რა ვიცი, წაიე. ვინ წაიე? მოდი. მე ხალხი იყო დაი. მან ხაი დაძვიდი საი. სამხედროები იყვნენ თანამედროვე. სამხედროები ყავდათ მოვალი ბავშვები. დიდი მანქანა. ვიბავ იმაზე გასა. დაწერთეს ეს თეფშები, ბევრი იყო? კი. დღეს რომ მოვედი მე კითხები თქი, აქ იყო ანტენა, იქ იყო ანტენა. აა, რა მოხდა? ნუ, აღშებინო.
Parisahoshi, maestro, s-a dat metri arhis cureba saerto, dacă zale sunt schetam tianeti sa informațiu centre, s-a informațit sopli sunt schaurem lepsa televizio programi din Urivi arhis amoreba moschoves. Amove centre snobit samo calco pormași chatsmuli poliției stanam șomlebe Parisahoshi tava dihne în ceasulebe. Mosahle obismir sa informațiu centre, spis gakete boli comentare bi Daniel Covarom, adglobri webs maestro da metri arhis sihșire bi din izulebi tamuare binesta, ca aptele strom periodul admat isaușie amuțmeben. Camuțhade sisli samarhlis codexis samas metodhmetianu jașușobis muhli ara constituțiurat. Am temazet resa constituțio sa samarhloși procesi chatar des hdomas musarceleb șoris mhod lașat uguși daestro. Sa cartolus parlamentis inam dexa constituțio sarceli Alexandre Baramidzem lașat ugușma de vahtan khmalazem șarșan agustoși șeitanes. Samas metodhmete muhli actualuri mașem de gahta rața muhlit ertitlise potoreportiore bideagaves. Îndenat Natalia, îndenat Martevia, îndenat Soria, Isrom, es muhli, samas metotmete muhli, ეწინააღმდეგება Constituțias, წესი და რიგით, საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომელიც დაეთანხმება ჩვენს არჩევს. Ჩვენთვის აქ სხვა პასუხი არ არსებობს. Muahloebul arčeunebze katolikos patriarchi kidev ert ganchadebas avtseleps imedia sakartvelo arčeunebs mshvidat shekhteba brzana dges utsmindesma da unetaresma sveti tskhovelshe kadagebis dros romelsats prezidenti Saakashvilits ismenda patriarchma dges isev gaimeora rom qveloperi unda gaketdes rata adamianebma ertmanets talakhi ares rolonda sheurats mqopeli ganchadebebit ar mimartot kadagebamde utsmindesma da unetaresma sveti tskhovelshe 12 motsikulis khsenebis dghisadme mizgneli liturgia chaatara Da quella per il delgavaggio e tutto. I miei stati sono alla fine del nostro quella per il delgavaggio e tutto. I miei stati sono a rotta di sette sitqua romelic nicneba di sette zine momavlisis rom გაუჭირდება სახეში შეხედვა და მე ვფიქრობ რომ ჩვენი პრეზიდენტი ამას ყველაფერს გააკეთებს მე იმედი მაქვს რომ ჩვენ დავზრდეთ ჩვენს ბნებებს ჩვენს თავს ჩვენს უარყოფით Twisters, da, și dobit, șeftebit, amarcelebs, da, și dobit, calitatea, țava, cerit, samșorul. Samzahuridan politicuri nișnit gata visupleba devna zetzolan moschidui spaktebit. Ina sarčevno situația zetrez kideverti angarishi daido. Autori samartliani arčevno bisada demokratei saertashori sosa zogadoeba. Monitoringi otchivnis daidzgoda otch iblis desrulda. Kulevis autoreban daadginesrom. Amperioci savaraudat politicuri motovit samzahuridan gata visuple švidi adamiani. Aseve gamovlinda. Mukarisa da zetzolis švidmeti politicuri nișnit fizikuri angarish zorebis otchi. Moschidui schuti. Aseve socialuri dahmare bisetzgoetis erti. Pacte. Nișnolovna taris gaspili, tala de obrivi kmede bebi, sa ti rogori taris fizicuri angari soreba, politicuri partiei sa mumhrevs shoris, mukari sa da se izolișam tva bebi, da si jahlis armadges a sebe politicuri partiei sa aktiviste bismi mert administrațiuli pasuhi zgablo bisome biskamo geneba, ma choris administrațiuli patim robebi, hvela is tendencia estis garda rad shehev moskibis pakteps, mimartuli aris 99% albat politicuri gaentieneba, kartuli otsnebis aktiviste bis, da eurebis mimart.
Rusetsa de Sakartveloshi damoukidebeli sasamartlo ar arsebobs es ganzkhadeba dges kartulma da rusma upleba damtsvelebma ertad gaartseles. Sergey Kovalyovma da Ernest Chordim Sakartvelosa da Rusetshi adamianis uplebebis shesakheb mokhsveneba gaaketes da kveqnebshi arsebuli demokratiis done sheaphases. Kovalyovma kartuli realoba Rusetsa da qopili sabchota kavshiris randomime kveqana sheadara. Mokhsvenebis prezentatsiamde upleba damtsvelebi kartul sasamartlo da penitentsialur sistemas gaetsnen. Sheistavles kartuli egre tsodebuli politpatimlis Vladimir Vakhanayan საქმე და მისი დაკავება უკანონოდ შეაფასეს. Და ჩვენი მიზანი იყო ვახანიას საქმიდან გამომდინარე გაეკეთებინათ თქვათ შედარებითი ანალიზი რუსეთსა და საქართველოს სასამართლოებისა. გაეკეთებინათ ანალიზი რუსული და ქართული დემოკრატია რა მსგავსებები და რა განსხვავებებია. დასკვნა არის ისეთი რომ ყოველ შემთხვევაში თუ უარესობა არა უკეთესობა ჩვენ ქვეყანაში არ არის. Я не считаю, что Грузия демократическая страна. У нас есть абсолютная уверенность, что дело, судебное дело в Ахане сфальсифицировано. Картуш შესასრულთან დაწესებული შეზღუდვები მოხსნილია დღის განმავლობაში ჯგუფში შესვლა აკრძალული იყო. Მას შემდეგ რაც ქართულს დაცვა დაცვის პოლიციამ შეცვალა, შენობაში თანამშრომლების გარდა არავის უშობდნენ. შენობაში არ ჟურნალისტი შალვა რამიშვილი შეუშვეს, რის გამოც მას დაცვის თანამშრომელთან შელაპარაკება მოუვიდა. რამიშვილთან ერთად ქართულ ჯგუფის გარეთ დარჩნენ ინფოცხრის ჟურნალისტებიც, რომლებსაც შენობიდან გამოსვლის შემდეგ უკან შესვლის საშუალება აღარ მისცეს. შეზღუდვების შემდეგ ქართულ ჯგუფში მუშაობაც ჩვეულ რეჟიმში განახლდა. Რამდენიმე საათიანი შეფერხების შემდეგ ის საცავი გახსნეს, რომელსაც თანამშრომლების გათავისუფლების გამო დილიდან ვერ აღებდნენ. ჯგუფის ახალი დროებითი ხელმძღვანელი უკვე შეხვდა მართველი გუნდის წევრებს და საკუთარი პრიორიტეტები გააცნო. მოტივირებული ვარ ქართულ ჯგუფს, რაც შეიძლება მეტი შემოსავალი მოუტანო, რომ თანხები ბიუჯეტში დროულად გადავრიცხო, განაცხადა უგულავამ. შეგახსენებთ, რომ ახალი მმართველის დანიშვნის შემდეგ ქართულ ჯგუფის პრეზიდენტი და მთელი დირექტორატი გადააყენეს. თანამდებობიდან გათავისუფლდა 8 დეპარტამენტი. Dilit, kartul ჯგუფის თანამშრომლები გამოცხადეთ სამსახურში, უკვე დაგხვდა ბატონი ვლადიმერ უგულავა, ეს არის მართველი, რომელიც დანიშნა სასამართლომ, ჩატარდა მცირე თათბირი, შეხვდა თანამშრომლებს, გაგვესაუბრა, გითხრა რომ მისი მოტივაცია და მისი მიზანია რომ შემოსავლები გაიზარდოს, მოგება მიიღოს კარტო ჯგუფმა, კარტო ბაკვა, რომელსაც გადარიცხოს ბიუჯეტში. აი ეს მოკლე შეხვედრა ჰქონდა, ამის შემდეგ ინდივიდუალურად ხდება თანამშრომლებს და მიდის გაცნობის პროცესი. თავდაცვის ყოფილი მინისტრი ხელისუფლებას მოუწოდებს ქართული ოცნების რუსეთთან კავშირები დაასაბუთოს. გია ყარყარაშვილი უშიშრობის საბჭოს მდივანს მიმართავს და აცხადებს, რომ შესაბამისი დასაბუთების წარმოდგენის შემთხვევაში ქართულ ოცნებას გაემიჯნება. ყარყარაშვილი ხელისუფლებას კოალიციისა და მოსახლეობის შეხვედრების დროს პროვოკაციების მოწყობაში ადანაშაულებს და დიპლომატიურ კორპუსს რეაგირებისთვის მიმართავს. Giga Bokeri esminda miumarto Giga, odesgac vitsnobdit ertvains da patritsobdit. Tu me damisabutebt ro kartuli otsneba. Irakli Alasania. Da tavisupal demokratebi, romlebits ar saarchevno subyektebi arian. Respublikuri partia. Tu me vinmi amas damisabutebs ro es politikuri subyektebi, es politikuri pirebi arian. Prorusul interesează scamtarebele, mă sacoacnod măuțote, poela veterans, poela ce-mtana măuțelesc, ar da ucirea nu harii cartul oțelesc.
როგორ უნდა გაისტუმრონ მოვალეებმა ბანკის კრედიტი? ჯონდი ბაღათურია დღეს დავალიანების მქონე ერთ-ერთ ოჯახში მივიდა და ბინადრებს ვალის გასტუმრების მისეული გეგმა გააცნო. მზიალი ლუაშვილი შვილი სამსახურიდან ორი წლის წინ დაითხოვეს, რის გამოც ოჯახმა თბილისი ბანკისთვის სესხის ბოლომდე გადახდა ვერ მოახერხა. ახლა ბანკი სესხის თავმდებირს სახლის გაყიდვით ემუქრება. ქართული დასის პროექტის მიხედვით სახელმწიფომ ყველა არალიკვიდური აქტივი უნდა გამოისყიდოს. მოვალეებმა კი თავიანთი პრობლემის შესახებ ბაღათურიას თანაგუნდელებს უნდა აცნობონ. Შეაჩერ რომ რაც ძირითანხა იყო ნახევარზე მეტი დაფარული მაქვს, ესენი პროცენტებში თვლიან, ძირითანხას არ აკლებენ არაფერს. Და ესაა ჩემი მოთხოვნა. Მე ეკონომიურად ძალიან მიჭირს, ამ ეტაპზე ვერ ვიხდი, ცოტა ხანს შემიჭერო. სახელმწიფო ამ ხალხის ბინები და ვალები ბანკების რა გამოისყიდოს და ამ ხალხს შეუნარჩუნოს სახკარი და ქონება. სამაგიეროდ ბანკები, რომლებიც მიესალმებიან ამ გამოსყიდვის პროცესს, მიიღებენ ახალ ცოცხალ ფულს და მზად არიან შექმნან IAP საბანკო პროდუქტი ინფლაციის ზღვარზე და ეს საბანკო პროდუქტი მიმართოს სოფლის მეურნეობაში და ქართულ ეკონომიკაში, რაც ეკონომიკას ფეხზე დააყენებს. Лейбористული პარტია ლუცახარშ კომპანია ზედაზენს ისტორიული ფაქტების დამახინჯებაში ადანაშაულებს. სოსო შატმარაშვილი ამბობს, რომ ფირმის სარეკლამო რგოლებში საქართველოს ისტორიის ეპიზოდები არასწორად არის გადმოცემული და ეროვნულ სიმბოლოებს ლახავს. ლეიბორისტული პარტია რეკლამის შესახებ კანონის დაცვას და რეკლამის ტრანსლირების შეწყვეტას მოითხოვს. ჩოჩელმა არც მეტი და არც ნაკლები თავისი ლუდის კარგად გაყიდვის, სარფიანად ვაჭრობის და კარგი მოგების მიზნით წაბილცა კიდევ ერთხელ დავით აღმაშენებლის სახელი, მისი საფლავი და თქვენ ხედავთ რა სამარცხინო რეკლამა დაამზადეს და გადის ყოველდღიურად ტელევიზიებში. Ეს არის ახალი 6-ე თავდაცვის მინისტრის რანგში დიმიტრი შაშკინი დღეს ჟურნალისტებს პირველად შეხვდა. შაშკინმა მედიის წარმომადგენლებს სამინისტროს პრიორიტეტები გააცნო. სამი წელს მინისტრის სიტყვაში წამყვანი ადგილი ეკავა, თუმცა დეტალების დაკონკრეტება შაშკინმა სამომავლოდ გადადო. დამატებითი ცნობები მედიისთვის მხოლოდ რამდენიმე კვირაში გახდება ცნობილი. შეგახსენებთ, რომ საუბარია სამ ძირითად მიმართულებაზე, ესენია ჯარისკაცებისა და სამხედრო მოსამსახურების სოციალური დაცვა, ტოტალური წრთნა და ტოტალური თავდაცვა. Ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას, ჩვენ სახელმწიფო ვიღებთ ვალდებულებას ყველა ჯარისკაცის, ყველა სერჟანტის, ყველა ოფიცრის წინაშე და მათი ოჯახების წინაშე, რომ არც ერთ ადამიანს ჩვენ არ მივატოვებთ არც მშვიდობის დროს და არც ომის დროს. სამინისტროს და JRT-ის კონსულტანტები ახლა მუშაობენ, რომ შეეგრას სრული პაკეტი, თუ რას და რაზე ირებს პასუხისმგებლობა სახელმწიფო ყველა ჯარისკაცის, სერჟანტის, ოფიცრის და მათი ოჯახის წინაშე. მაშინ როცა შაშკენი მედიას ხვდებოდა, გარეთ მის გადაყენებას ითხოვდნენ. კომფორტი და შაშკენი საქართველოს სადარაჯოზე, ასეთი ლოზუნგები ისმოდა დღეს თავდაცვის სამინისტროსთან. მოძრაობა სტუდენტური ხმის წევრებმა დიმიტრი შაშკენის უწყების წინ მშვიდობიანი აქცია გამართეს. კომფორტის შეშით რუსული ჯარი პანიკაში ამშვენ არსის ტრანსფარანტებით. ახალგაზრდებმა თავდაცვის მინისტრად შაშკენის, მის მოადგილედ კი აკაკი სეფერთელაძის დანიშნვა გააპროტესტეს. აქციის მონაწილეების აზრით მინისტრი და მისი მოადგილე თანამდებობისთვის შეუფერებლები არიან. ჩვენთვის მიუღებელია ადამიანი ჯერ იყოს განათლების სამინისტროში ესეთ მაღალ თანამდებობაზე, შემდეგ გადავიდეს იგივე თანამდებობაზე ოღონდ სამხედრო კუთხით. ჩვენ ვაპროტესტებთ დღესდღეობით სეფერთელაძის შაშკინის მოადგილედ დანიშნვას, თუმცა ვეწინააღმდეგებით ასევე შაშკინის გადმოყვანას თავდაცვის სამინისტროში. ეს უკვე მესამე აქცია, ესე შარჟირებული და დამცინავი შეიძლება თამამადაც ითქვას. ორი აქცია გამომართეთ განათლების სამინისტროსთან, პირველი ეძღვნებოდა ბატონ სეფერთელაძეს ჩვენეთყოს, მეორე ხატია დეკანოიძეს დანიშნვას მინისტრად და მისალკეა ბატონ ქალბატონი მიმინოშვილის ნაცვლად. ქრისტიან დემოკრატიულმა მოძრაობამ საარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. ქუთაისში დღეს გიორგი თარგამაძის გუნდის ყრილობა გაიმართა. პარტიის წევრებმა მომავალი საარჩევნო გეგმები და სამოქმედო პრიორიტეტები წარმოადგინეს. დასაქმება მშობლებს, განათლება შვილებს, დაფასება პენსიონერებს, ასევე ქრისტიან დემოკრატების საარჩევნო პროგრამას. ყრილობაზე თარგამაძე კოლონებთან ერთად მივიდა კოლონას კი წინ ავტობუსი მიუძღოდა, რომელსაც თავად პარტიის ლიდერი მართავდა. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა ყველა ლოგიკით და პირველ რიგში ამ ხალხის მხარდაჭერით იქნება ძლიერად წარმოდგენილი საქართველოს მომავალ პარლამენტში.
კიდევ სხვა რომელი პოლიტიკური სუბიექტი იქნება, ამაზე დღეს მკითხაობა, მე მგონი, არაკორექტულია. ფაქტია, რომ ნაციონალური მოძრაობა, ასევე ფაქტია, რომ კოალიცია ოცნება, ასევე მოხდება, მაგრამ რა რაოდენობით ამის თქმა დღესდღეობით ძალიან რთულია. ჩვენ დღეს პრაქტიკულად ოფიციალურად ვიწყებთ ამ საარჩევნო კამპანიას, მაგრამ ყოველგვარი ოფიციალურობის გარეშე ჩვენ ეს 4 წლის წინ დავიწყეთ. როგორც კი დასრულდა საპარლამენტო არჩევნები და მეორე დღიდანვე ვერავინ დამისახელებს ერთ დღეს, თუნდაც ამ 4 წლის განმავლობაში, როცა ქრისტიან დემოკრატები არ ვიყავით ჩვენს ხალხთან სოფელში, ქალაქში, მთაში, ბარში. მართლა მჯერა, რომ ამ არჩევნებში ქრისტიან დემოკრატები დადებენ ძალიან სერიოზულ შედეგს, ყველანაირი არსებული მონაცემით. Soplis Sahli Manglishi, Parlamentul Staun, Domorem, Dres, Dabaši, teritoriul organo Gaxna, Soplis Sahli, Sajaro, Desamo, Kalakore, Estreganta, Usteba, Romalis, Mosahliobas, Atgal, Zevemo, Msahureba, Tavit Bakradis, Atgal, Uprive, Bishahodras, Ketric Aros, Majoritari, Deputate, Asave, Koemo, Kartlis, Gubernatori, Daestrne. Tanda bismas foreblep, sașoleba e kneba, tape adgil zemi, on zalian pe ori monsa fureba, ristuisat smat adre u teodat, tbili și siarul, e ceheba sajarul, e stris monsa fureba, e ceheba samokal coreț, zalian pe ori sabut da document, romelic cirdeva tadamian et cirat, da, e sopli sahli, are sertim cire na vigi, mistuis rom, monsa hle obispiro pe viga un jobestes, da, meti sargebeli condes fals. Este zalian mișno lovani, ram sopli monsa hle obisatuis, ram vor pușim tvoiași, manglisele obisatuis, romelic. Ცხოვრობენ აქ და შესაბამისად იმ დასნულებისათვისაც რომლებიც ამოდიან. აი მოდი და ადრდობის უმშევრობა გვაწოხებს ძალიანა, უფრო ყველაზე მეტათა. თორე რომ თქვა ცხარამები, აი ეს მთელი მანგლისის ახალგაზრდობა უმშევრები არიან. ხალხი ღარიბია მში. Umușevarța Kavšeri დასაქმების ახალ ministrul მიმართავს გაერთიანება Pata Trapaidzes თხოვს დართოსნება რომ umușevarța აღრიცხვის პროცესზე მონიტორინგი ჩაატაროს. Kavšeris წევრებს ეჭვიათ რომ სამსახურის არ მქონე პირების აღრიცხვა მხოლოდ წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილად დარჩება, რის თავიდან ასაცილებლადაც Kavšeri დამატებითი მონიტორინგის ჩატარებას ითხოვს. Ეს ყველაფერი სხვა, ანუ რაც დაევა ეს ყველაფერი სხვა არაფერია, რაც აღიარება ნაციონალური მოძრაობიდან იმას, რომ ყველაფერი რაც კეთდებოდა სოციალური პოლიტიკის კუთხით იყო არასწორი და უფრო მეცეს გეტყვით ქვეყნისთვის დაუნგრევებელი. ჩვენ მოვითხოვთ შეხვედრას დასაქმების სახელმწიფო მინისტრთან და რაც მთავარია იმის საშუალება რომ მოგცენ რომ ჩვენ ჩავატაროთ აი ამ რეგისტრაციის მონიტორინგი. Terahteba საქართველოს ფარგლებს გარეთ რუსეთის სათათბიროს საზაფხულო სესიის ბოლოს ხდომაზე ორი სკანდალური კანონი მიიღო. პირველი კანონპროექტი და არაკომერციული ორგანიზაციები, რომლებიც უცხოეთიდან ფინანსდებიან პოლიტიკურ საქმიანობას ეწევიან, უცხოელ აგენტებად გამოცხადებიან. მეორე კი ცილისწამების სისხლის სამართლის დანაშაულად გამოცხადებას ეხება. ხდომის პარალელურად საკანონმდებლო ორგანოსთან ჟურნალისტების საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა. მედიის წარმომადგენლები შეშობენ, რომ ცილისწამების კრიმინალიზაცია მედიაზე ზეწოლის გაძლიერებას ისახავს. Siris Kalaki Homsi ისევ ინტენსიურად იბომბება. Საჰაერო და სახმელეთო იერიშების სამსახველი ვიდეო მასალა სოციალურ ქსელებში ვრცელდება. ოპოზიციის მტკიცებით ბოლო 24 საათის განმავლობაში სირიის კონფლიქტში ყველაზე მნიშვნელოვანი შეტაკებები მოხდა. სამთავრობო ძალებმა ქვეყნის მასშტაბით 290-მდე ადამიანი დახოცეს. სამხედროების იერიშკი ყველაზე დიდი მსხვერპლი ჰამის პროვინციაში, სოფელ ტრემსეხში მოხვა, სადაც 200-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. კოფიანანმა მომხდარზე უკვე გამოთქვა შეშფოთება და მშვიდობიანი მოსახლეობის ხოცვაჟლეტას შოკის მომგვრელი უწოდა. იაპონიაში ისევ გადაუღებლად წვიმს. წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 20-მდე იზრდება, დაკარგულთა ძებნა კი ისევ გრძელდება. სამაშველო სამუშაოებში სამხედროებიც არიან ჩართულნი. ძლიერმა წვიმამ მდინარეების ადიდება და მეწყერი გამოიწვია. წყლის დონე ახლა უკვე რამდენიმე მეტრს აჭარბებს. 6 პრეფექტურა გარე სამყაროს მთლიანად მოწყდა. კუნძულ კიუშუდან 50.000-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა. Incidentul ესპანეთის ქალაქ პამპლონაში კორიდამ ინციდენტის გარეშე ამჯერადაც ვერ ჩაიარა დღევანდელ დღეს მხოლოდ 5 ადამიანი დაშავდა, მათ შორის 3 ტურისტია, რომელიც ხარების სირბილის შედეგად არის დაზარალებული. კორიდის საყურებლად სულ პამპლონას ტრადიციულად ათასობით ტურისტი სტუმრობს. ახლა უკვე კორიდა თითქმის დასასრულს უახლოვდება. რადღიანი სან ფერმინის ფესტივალი უკვე ხვალ საღამოს დაიხურება.
კელტი ზოპარკს ორი ლომის ბოკვარი შეემატა. ეს ამბავი მედიის ყურადღებას არ მიიქცევდა, რომ არა ერთი საინტერესო დეტალი. ორივე ახალშობილი ალბინოსი 11-წლიანი ბოკვარები ზოოპარკის დირექტორის ოფისში ცხოვრობენ, სადაც მათ კოლონარი კომფორტი აქვს შექმნილი. კელტი ზოოპარკში ორი თვის წინ ალბინოსი ვეფხვის ბოკვარით დაიბადა. ახლა ის ახალდაბადებულ ლომებთან ერთად იზრდება. თეთრი ვეფხვი ისევე როგორც ლომი განსაკუთრებული იშვიათობაა. Ახალი 6 ამი დასრულებულია, მე ხვალამდე გემშვიდობებით 21 საათზე კი თქვენ თავის საინფორმაციო გამოშვება გაიგეთ.